დაბრუნდით. იორგი ნადარაია, იორგი ჩარკავა, დისტილერია, YouTube-არხი და რაც თავარია ახალი სივრციდან, მოკლედ დისტილერის მაღაზია გავხსენით და უკვე შეგიძლიათ გვესტუმროთ, სასმელები აქვე შეიძინოთ. თუმცა ნიშნავს, რომ ასეც განვიხილოთ, ყველაფერი ჩვენ გვექნება. თუმცა დღეს ასეც განვიხილოთ, რა თქმა უნდა, არის ჩვენთანაც გარიბოში. თან მარტო საქართველოში ასეც განვიხილავთ და რაც ჩვენ სივრცეში არის, სანამ კიდე შეგიძლიათ თქვენ გასინჯოთ, რომ მარტო ჩვენ სიტყვას არენდოთ და საკუთარ რეცეპტორებზეც უშავოთ და იქნება და თვადისი არ არის ყველაფერი, როგორც ჩვენ აღვნიშნეთ. ან უფრო მოგწოთ, ან ისე არ მოგწოთ, როგორც ჩვენ მოგწოს. ან ჩვენ არ მოგწოს და თქვენ მოგწოთ. მოკლედ დღეს ვაპირებთ, რომ განვიხილოთ ლაგი. ეს არის ახალი დისტილერია კუნძულ არანიდან, იმ კუნძულიდან, სადაც ცნობილი არანი მდებარეობს. იგივე ჯგუფს ეკუთვნის ეს დისტილერიას და არის ახალგაზრდა დისტილერია 2019-დან წარსული, უკვე მუშაობენ და მოკლედ გვაქვს ორი ნიმუში უასაკოები. ერთი არის სტანდარტული ბურბონის კასში დაძველებული და მეორე არის ბურბონის კასის შემდეგ ხერესის კასში გადატანილი. ეს არის 46 გრადუსი, ეს არის კასრის სიძლიერის 55, შერი არის 55 გრადუსია. და დავასხდ ბარემ და ორის მოყოლა თავისი ესეთი სასაჩუქრე ყუთი. ხო, თავარია ზოგავს და ორივე შებოლილი არის 50 ppm ტოპის შეცვლობა, ანუ საკმაოდ მაღალი აქვს ტოპის შეცვლობა ორივეს და საკმაოდ კარგად იგრძნობა ეს ყველაფერი. Ну, არის აილას ტორფი, არის თავიანთი ტორფი და ახალგაზრდა რადგან არის წესი ტორფიც. კი, უნდა იყოს. ორივე ტორფიანი არის, მაგრამ მოდი ჯერ დავიწყოთ ამ ღია შეფერილობის, რომელიც ესე თუ შეხედავთ, ზეითუნის ეთის შეფერილობის არის ბოთლის ეფექტის გამო, თუმცა ისე თვითონ არის ძალიან ღია, გაუფილტრავი, ხო, შეუღებავი. ხო, ნატურალურ ფერზე ფილტრაციაც არ გაუულია ცივი, შესაბამისად ეს არის. და პირველი ეს, რა თქმა უნდა, ტოპს ვერსად ვერ გავიქცევით, ძალიან კარგად იქცნობა, თუმცა უფრო ეს 50 ppm-ისგან ალბათ უბრალოდ რო ეს რაღაცა ცხოში მოხდება, მაგრამ ეგრეც არ არის. არის კარგი სასიამოვნო ტკბილი ტორფი არის ცხოვრზე. სუბუქი არის რაღაც აილას დამახასიათებელი ტორფი რო არის, ეგრევე ხდები ცხოვრზე. პირიქით რაღაც უფრო აი კანფეტების კენ და სიტკოს კენ მიდის ეგრევე. და ეს იმის ბრალი არ არის, რომ სიტყვაზე ბოთლი მიხარია გახსნია რაღაც, არა. რეალურად ეხა მოაკლდა ხო? ეხა ახახას მოაკლდა? ანუ საკმაოდ კარგი და დამჯდარი ტორფის არომატი აქვს. კი. ნუ პლუს ბურბონის კასრი რადგან არის ეს ბურბონის სიტყვა ეგზნობა, ვანილიც აი შემოდის კარგად და პრინციპში ოდნავ რაღაცა ნაღებოვანი არომატები კარგად მოაქვს. შეიძლება საკონდიტროზე მაგითო წავედი და არა მარტო ტორფის გამო. აჰა, ალბათ ეგ არის, ხო. ძალიან კარგი არომატი აქვს, ხო. დახუცილი არის, ახალგაზრდა დისტილერიისთვის, როგორც ეს იშვიათად ხდება ხოლმე, რომ ეგრევე თავიდან რომ კარგი ვისკები აქვთ, მაგრამ თან 46 გრადუსია და ეს ხა 46 ჩემთვის კი არის ალკოჰოლის ამაში იდეალური ბალანსი. ყველა ზღარი, ხო რა. ყველა ზღარი, მაგრამ ანუ არ გაწუხებს ისეთი ცხვირზე რაღაც ასიამოვნოთ. ხო, რა, ხა დიდხანს მეკნებოდა ესე მხოლოდ არომატებით. ძალიან სასიამოვნო არის. ძალიან, აი საკონდიტრო და ტკბილი. კი, არის ჩათვის. მოდი გავსვით. გემოზე საკონდიტრო არომატები ჩემს კიდევ უფრო მეტად გაიხსნა. აი ეს და ეს აი ძალიან კარგი თბილი ვისკი არის. სიმკურვალი ძალიან კარგია, ხა შეგზნებებზე რომ ვისაუბროთ. აი სიცხარეც დაყვება, სითბოს დაყვება. მაგრამ ეს სიცხარე მუხის სიცხარე. მუხის სიცხარე არის, კი. მოკლედ მაღალი ხარისხის კასრებს იყენებენ, ექსპურგონის კასრები, შესაბამისად თუ არ შე პირველი შეხედვის უნდა იყოს, მეკონი ეს არის მაგის ხუთი თულა შემო. კი, ეს არის. ვარე. აა, ცდა. ბურბონ ბარელი, უბრალოდ. ხო, ფერსტვილი არის. აში.
მოკლედ კარგი ხარისხის ასოებს იყენებენ და შესაბამისად ეს ეთყობა ყველაფერზე. გებოზე ეს ხის სიცხარეც აქვს. ეს პატარ-პატარა ფეთქებები როაქ და აი ეხაც ძალიან კარგია. მოკლედ გემოზე არ იდეალური ვისკი არის, პრინციპში შებოლილი უვასაკოსთვის. ძალიან კარგია. გემოს აუსულიც აქვს და სუბუქიც არის. ვანილი და აი რაღაც კრემი, კრემი, აი ეგეთი ხო აი რაღაცა ის არის რა. კრემის გემო აქვს. აი ძაა კარი რაღაცა ის ფორ აი საკონტრო ვისკი არის თავიდან ბოლომდე. ხო, აი აი შედედებული რძის ის რაღაც ქვია გუშონკას რო ეძახით ხოლმე, რაღაცა მაგის ეფექტი შესქელებული რძე. შესქელებული რძე რაღაცა, დათხილებული შესქელებული რძე რაღაცა ეგეთი ეფექტი დამიტოვა. სასიამოვნო დასალევი არის, აი ვერაფერს ვერ დავწუნებ რა. ძაა კარგია. ძაა კარგი. ვერაფერს ვერ ვიყვით. აი ეს მუხის ნოტები ან აშკარად გზობა რომ კარგი მუხა არის და ტკბილია რა. ისე თქვან ტკბილი როგორი ტკბილი, ისე რომ აი ტკბილი ალკოჰოლი არ მყავს რა, მაგრამ აი ეგ სიტკბო არა აქვს პირიქით რაღაც. აი კარგი დაბალანსებული და ესეთი გემრიელი უფრო ვიდრე ტკბილი. ტკბილი ცხარე. ტკბილი ცხარე. ტკბილი ცხარე არის ესეთი. სასიამოვნო დასალევია მოკლედ რა. მე ამ დიდი სიამოვნები დავიდგამდი ამას. თან ეს ეს ბოთლი მე ძალიან მომწონს რა. ბოთლი კი ნამდვილად კარგია. ეს აი სასმელს რო იღებ ხოლმე გინდა ვისკი, გინდა პოლეტნელები შე სხვა, აი ბოთლს მე ძალიან ყურად გავს ვაქცევდა რომ ბოთლზე თუ ნამუშევარია რაღაცნაირად გონია რომ შინთაც სითხეს კარგი უნდა იყოს რა. თვალი ჭავს თვალი სხვა. ოთხს ეგ არ ამარ. სამწუხაროდ ხოცი არ არის აი ამ შემთხვევაში. ეს საცობიც რაღაც ორიგინალურია რა. ეს მომგვალებული თავი როაქ რაღაცაც გასხოვებულია და ხო, ლაგი ზოგადად სახელზე რო ვთქვა ხა პირველად როცა გავიგე საერთოდ ეს სანამ ეს საქართველოს გაჩნდებოდა მანამდე რატომღაც მეგონა რომ ლაგაულინთან იყო რაღაცა კავშირი, მეთი ლაგაულინის რაღაცა ვისკი არის ხო არა. სიმბლეში უკვე კუნძულ არანზე ერთ-ერთი ძველი დისტილერია პიოს სხვა ალბათ ერთ-ერთი პირველი რომელიც დაარსდა სახელი ლაგს ატარებდა და მეერე უკვე დაიხურა რა ეს დისტილერია. დღეს არის ხო ბოლო დრომდე რა პრინციპში 5 წლის წინანდელმდე ხოლოდ ლოხრანსას დისტილერია მოქმედებდა რომელიც არანის სახელი თუშობს ვისკის და მეერე გაიხსნა ეს ლუმორის სოფელში არის ან არანის კონცს ყველაზე ხო აი ამას გილმორი ქვია კი ბატონო ეს არის ესე იგი ლაგ გილმორი ქვია ამ ედიშენს ხა რომელიც ამან გავსუჩით ხო ეს რა უცნაურია ხო ხო რაღაც თითქოს მომზადებულები არა ვართ და მე ვიდეოზე რო ვკითხულობ ხოლმე რაღაცესა კარგი პირველი შეგზნება რეალურად ეს არის და ცინდა ხა ცოტა ცუდ რაღაცას ვამოყვი ვიტყოდი რომ მე მოგვიშმეს და ძალონებურად იმ არომატების დაჭერა უნდა მე რაღაც ჩვენ საუბრობთ მაგრამ აქვს არომზადებით აკითხულოთ მაქსიმუმ იცოდეთ დისტილერიას ადარე დაკასს იყენებენ და ასე შემდეგ. ხო, ეს ახლა ჩვენაც შევძენთ, ისა შეიძლება ხუძე აბსოლუტურად სხვა რამე ეწევა, აბსოლუტურად სხვა ალბათ არ ეწევა, მაგრამ კიდე რამე შეიძლება ეწევოს იმაზე მეტი, ვიდრე ჩვენ თქვით ან რაღაცა განსხვავებული ოდნა. რა თქმა უნდა, რეცეპტორები და სხვა გემოსახვა ინდივიდუალური არის ჩვენი მეხსიერებიდან გამომდინარე მოკლედ. ამდენ ხანი გავდებით, ცოტა არომატი კიდე მაქვს. აი, ეხაც მაქვს რა. ძაც აი ისეთი რაღაცა უნდა გავაკეთო წყალი დავიღოთ აუცილებლად. მოდი გადავიდეთ ახლა უკვე მსუყე ნაჭერზე, ხო? 55% ალკოჰოლი, შერი. ანუ ჩემთვის შერი და ტორფი იდეალური ბალანსი არის. ჩემთვის არის ყოველთვის არა. ხო, აი გააჩინე როგორ დაჭერე. ჩემთვის რა. შეიძლება იმდენი არ გამისინდოს მე რამდენ ჩემ, მაგრამ აი რა, შერი და ტორფი თითქმის არაზოს იმეს არ მსხვერპს რა. და თან ეს რაღაც ახალგაზრდა და რაღაც მოლოდინი მაქვს საუთ რო კასრიდან და ასაკიდან გამომდინე არდბეგ ვიბისტის კონკურენტი უნდა იყოს, თუმცა ეს არის 47 გრადუსი. ეს 55. ეს 55 და. კი. 50 ppm-ი არის აქ, იქაც ალბათ ეგრე იქნება პრინციპში. დიდი განსხვავება არ იქნება მათ შორის. ხო რა, მოკლედ რა არის, ანუ ბურბონის კასში გაატარა მანდ ძირითადი ტურ და მერე გადაიტანეს ხევისის კასში დასასრულებლად. შეგვიძლია გავს ამას ქვია ლაგ კორი ქრეივი თუ არ ვცდები, რა ესე გამოითქვის მე მგონი ამის სახელი. Core Crave Edition. კი ბატონო, ეს არის. ეს ის განა თავისავ გავფილტრავი, შევღებავი. ხო, რა თქმა უნდა. გასულ შეტევა რა არის ერთი. აჰა. ამას აქ ძალიან ტკბილი ცხვირი. ესეთი გემრიელი. ხო, მაგრამ
ცოტა განსხვავებული, აი იქ თუ საკონდიტრო სიტყვა იყო ცოტა სხვა არის. ანუ ხო. და უკვე საფაც ბრენდის ღვინის ეფექტიც იგრძნობა. კიდე რა შეიძლება იყოს. უფრო აი დაჩოკოლადი, შოკოლადი ჭრი შეიძლება იყოს. ძალიან სანელებლები. ხო და ნუ თავარი ხა რასაც იგნორს უკეთებ ამ ყოველი ამის დროს ეს არის ტორფი რა თქმა უნდა იგრძნობა ეს ყველაფერი უბრალოდ ხა ამას. ხო აი ტორფზე ლაპარაკი. ხო და ვიცხოთ ამას. და არჩევნებს ვცდილობ რომ ფოკუსირდეთ. ხო, ნუ ერთადერთი რაც ტორფზე შეიძლება თქვა რომ ის ტორფი არ არის რაც აილას ვისკებს ახასიათებს და ნუ უკვე ჩვენც შემიძლია თქვა რომ ვიბისტისგან განსხვავებულია. კი. თუმცა ეს ოდნავ ეს ზღვისპირა რაღაც არის. იოდის და ზღვის ეს ყო მცენარეების რაღაცა ეგეთი არომატი მოაქვს აირალების. ხო, რაღაცა ეგეთი მოაქვს ზღვის ბრიზს რაც მოყვება ხოლმე. ხო, რაღაცა სიგრილესავით რომ დაყვება. ეგ ეფექტი აშკარად მოაქვს რა ზღვის ბრიზი და ეს როდი იგრძნობა ეს ყველაფერი. აი 55 გრადუსი რა სპიტი არ ვაწუხებს. ხო, ესე იგი არის კი. არის რა, ის უნდა გავშევამოწოთ. ალკომეტრი. ალკომეტრი მაქვს და ჩავაგდო შევამოწოთ. ანუ იმდენად სპირტისის არ ვაწუხებს რომ ახლა უცნაური არ და თავიდან ბოლომდე აი შავი შოკოლადის ძალიან კარგი. სუყი არომატი მომდის შენთან, შენთან. თვითონ ვისკიც ძალიან სქელი არის, იმიტომ ეხა ეს ზეთოვანი არის. აი, მაინც გავფილტრავ ვარ თავის შედეგს ტოვებს. ჩირეულის არომატი და აი სანელები, აი რაღაც პილპილის მაგვარი არომატი ჩემთვის იგრძნობა და. მოცხვი, აი ძალიან სასიამოვნო აქვს. კარგი ესეთი აღმოსავლური ტიპის სიტკობა აქვს. ცხვირზე არა არა მაგალითად ახლა როგორც აქ საკონდიტრო და ვანილი და რაღაც იყო აქეთ პირიქით არის უფრო სანელებლების სიტყვა უფრო არის ეს თვითონ სხვას კარგი ხარისხი შავ შოკოლადს ყნოსავ ჩემთვის რაღაც არის კარგი იქნება ხო ახლა ამ შოკოლადის მომზადებაც კარგი იქნება ზოგადად გასულიც არ ვიცი, მაგრამ პიტიკებოზე არის. პიტი რა, ხო, ეს არის და თემინისას იმასაც არის აქ საყალბო მილშიც. და ყველგან. აუ, სკულზე თუ არ იყო გემოზე? კი, აუ. არ ამბლოდო 55 გრადუსია, მეტი თუ არა. ხო, არა, არა. როგორ გამაბუჟებელი ეფექტი ქონდა რა. რაღაცით ეს სხვათა შორის რაღაც შეიძლება წერა რო ახსენე ამის გამო, მაგრამ მიტოვეს რა ლაგავულინის იმასაც უბრალოდ. რაღაც ყველი უწოდებო რა ქვია, ვაიფს თუ რაღაცა. და რაც აი ოდნა აი ეს შებულა ოდნა კოცონისებული რაღაც გემო დამეტოვა ერთი იყოს ეგეთი კოცონის გემო კი მაგრამ აი ჩემთვის ეს შოკოლადი და სანელები კიდე უფრო მეტად გაიხსნა და ეხლა ჩემთვისაც აი შოკოლადის ფენა არის ძირითადად და რაღაც აი კარამელიზებული პორტოხალი ან რაღაც ეგეთი აი რაღაც ეგეთი აი გამიჩინ გამიჩინდებს თუ არა და ეკნება შანსი არ არის აი მეში არის ხო მაგრამ ციტრუსოვანი გემო წააქვს და დაკრავს აი ყველა მეში ყველა სულა ხომ პორტუგალი და აა ხო ეგ არის რა ძალიან სუბკატ ციტრუსის გემოს კი უბრალოდ იმერ სუბკატ რო რა მაგაზე ძალიან კარგი რა ტკბილი არის რაღაცა ესეთი შვენიერი და სამი რაღაც აი შობას რო გახსნიდი და დავდი რაღაც გემრიელი ვისკი არის პრინციპში შობას და რა ვიცი ნებისმიერ ესეთი კარგ სუყე ხორციან კეცთან барбекю ნეკნები ნეკნებთან სტეიკ წვადი წვადთანაც ხო გასულოს ხვის კაბაბი კაბაბთანაც შვენიერი იქნება კი ბატონო გასულოსაც აუცილებლად მოგითხო ერთ-ერთი საუკეთესო კაბაბი იქ არის აუცილებლად მოახსენოთ ხო არა ძალიან კარგი ძალიან კარგია ხა ამორს რო შევადაროთ აი პროგნოზი. აა შედარება ცოტა რთულია, იმიტომ რომ 1.46 გრადუსია, მეორე 55 ის ბურბონის კასრია, შერის კასრია, შერი დაფინიშებული. იქ უფრო საკონდიტროა, აქ უფრო ასნა შოკოლადი, ჩივი და მსგავსი არომატები. ცოტა თამ თამაქს გემის ბიზენი, აი დიდად მისიგარის წეული არა, თუთონი წეული ვარ, მაგრამ ცოტა რაღაცით დავიჭირესავით და არც აი როგორ ყოველ საღამოს დიდი სიამოვნებით მოწუპავდი ამას დაძლევამდე. მაგრამ აი ამას უფრო
კარგი ვისკია. ძიმე რაღაცა საერთოდ, აი, კარგ ხორცს ხარან, კარგ შოკოლადით ესეთ აეთად. არა, ისეც ალბათ უფრო მეტად მაინც ამას ესე ვიზა. აი, ნუ ეხა ზაფხულია და შეიძლება ანიტო ამოხმა ყველაფერს, მაგრამ და ზამთარში ალბათ შეიძლება ეგ. აბა, არა, ნუ ისე წარმოგდგენება. აუ, აი, ცაი. თუმცა არჩევანი რომ ქონდეს, ამას აღჭერთ, აუცილებლად. ძალიან კარგია. ძალიან კარგია, მართლა. ზოგადად ძალიან საცხარულა ხოლმე ახალგაზრდა დისტილერიდან. კი. პირველი რელიზია, ხო, ესე იგი. არა, პირველი ქონდათ რაღაც ინაუგურალ რელიზია. ნუ, ინაუგურალ ხო ზოგადად. არა, ცი შო რომ მეგონა, მე ეს არ აქვს ძირითადი ხაზია. ხო და დავს. თუ ეს ვისკი 5 წელს მეც რო იყიდი და ესეთი ვისკი დაგხვდება, რა იმედია ესეც იქნება და აი ნუ მოთხოვნად ველოდები რომ ამათი უკვე ასაკოვანია, ასაკის მითითებით რელიზებით გამოჩნდეს, რომ სავარაუდოდ ერთი 7 წელი მაინც ალბათ 12 წლიანი არ გვექნება, მაგრამ 10 წლიანს ალბათ იმედი მაქვს რომ გამოჩნდეს. აი 10-ის ზემოთ უკვე კარგი არის ვისკებიაც. თუმცა ხო 8 წლიანსაც გააჩნია, ხო. ხათო აი ლაგაულინი ახსენე და 8 წლიანი ლაგაულინი ორჯერ თითქოს ორჯერ იაფია 16 წლიანზე. იაფია უფრო? კი 48 თუ 50 ევრო ღირს ევროპაში როგორც მახსოვს. და რო თქვა რომ ეხა ორჯერ ნაკლებად ცუდია, მოვიტყუე პლუს აირაცია იმას ძალიან მოხდება რა და ანუ ნუ მე ტორფი მიყვარს და იმაში რა თქმა უნდა ტორფი უფრო მეტი. ხო რა თქმა უნდა. ხო დავა მიკრო ძაან ყარო აი შეჯამების კურთით მართლა რა არ მოვიმუდი, უცბად ვამბობ. აუ და ცოტა რაღაც მართლა წარმოგგენა მქონდა რომ ესე ითუნის ეცგავს ეს ცოტა ბალზამიკოს და რაღაც კიდრ პამბის ალასთან უფრო კარგი იქნებოდა, მაგრამ არა არა აი მოტკბო გემო ტკბილი არა აი მოტკბო გემო ვინც უმეს მოწონს მართლა ყოველს უჩერ რომ გასინჯოს არ არის აუცილებელი რომ შეიძლება როგორც თუნცა ტკბილი არ უნდა გავიკოთ ეხა რაღაცა რაღაცა აი შაქრისის არა აი რომში რო არის სიტკბო ეგეც თუ არ არის და ყველაფერი არის. თუ შეძენას ესე ორჭოფოთ, როგორც უკვე თქვით, შეგიძლიათ მოგზანდეთ, გასიმჯოთ. დაგვიდასტუროთ ჩვენი სიტყვები ან პირიქით. მოგიწონებათ მე. ხო. არჩევანი კიდევ არის და მოკლედ მე ვარი. ხო. და მე გვაყოფილი ვარ მოგეთანოსკით. აბა დროებით. შემდეგ შეხვედრამდე.